იცოდი, რომ არსებობს ერთი მთავარი შეცდომა, რომელსაც თითქმის ყველა დამწყები უშვებს, როცა წონის დაკლებას გადაწყვეტს. ეს შეცდომა არა მხოლოდ აფერხებს პროცესს, არამედ ხშირად აიძულებს ადამიანს დანებდეს. ეს შეცდომაა ძალიან მკაცრი დიეტა ან მყისიერი შედეგის მოლოდინი. როცა ელოდები მხოლოდ სწრაფ შედეგს, ივიწყებ მთავარს, ბალანსს და სიჯანსაღეს. მკაცრი დიეტის დროს ორგანიზმს აღარ აქვს საკმარისი ენერგია, მეტაბოლიზმი ნელდება და რაც მთავარია, ვერც გრძელვადიან შედეგს აღწევ. სწორი მიდგომა მდგომარეობს შემდეგში: კვების რაციონი უნდა იყოს დაბალანსებული, არა ზედმეტად შეზღუდული. პატარა ნაბიჯებით მიიწევ წინ და არავითარ შემთხვევაში სწრაფად. ჩართე ფიზიკური აქტივობა, რომელიც მოგწონს და გამხიარულებს. ხშირად ადამიანებმა არ იციან, საიდან დაიწყონ და როგორ მოერიდონ ამ შეცდომას. მე კი სწორედ იმისთვის ვარ, რომ დაგეხმარო. გეპატიჟები 15 წუთიან უფასო კონსულტაციაზე, სადაც ერთად გავივლით შენს საჭიროებებს და დავგეგმავთ გზას, რომელიც დაგეხმარება ჯანსაღად და მარტივად მიაღწიო შენს მიზანს. მომწერე პირად შეტყობინებაში სიტყვა გასაუბრება. დროა შენც დაისახო შენი მიზანი და დაიწყო სწორად.